ჩვენ ახლა სოფელ ფარში მივემგზავრებით, დიდი ღონისძიებაა და მაღაზე ხვალ მოგიყვებით, მაგრამ ახლა ენგურხესთან მივალთ და ცოტა სადილობ და აიღაქ ისეთი მოწესრიგებული ადამიანია, ვი არიან უკვე, ყავასაც კი შეიძლება შემოგთავაზო, რომელსაც მე პირადად სიამოვნებით მივხვდი. აი ამ ადამიანს პირობას გაზგებთ, გაგაცნობთ სულ ცოტა ხანში. ეგ ძალიან ვინმეა, მთელი ესე იგი მიუხედავად ახალგაზრდობისა, ძალიან ახალგაზრდა, ესეთი ბიოგრაფია მთელ წინს დაწერს კაცი. ნამდვილად. დრო როგორც გიქნება, და მოგიყვებით. აი, აგას მაგას მე ყველაფერს ვიტყვი. ხო, თენაბაწაშვილო თვითონ ვათქმევინებ, მაგრამ ამ ადამიანს ხო კარგად იცნობთ. ეს ადამიანი პატარა მხატვარია. შეხედეთ, ამან პირველად გააფორმა წიგნი, რომელსაც ხვალა ეგრო ჩავალთ, მაგასაც მოგიყვები და რამდენიმე კითხვასაც დავსვას. მძღოლია. თქვენ რა ქვიათ? რომა. რომა ქვია მძღოლს. ახლა გაგაცნობთ, ეს ხოჯორნალი ვარსკვლავი ხო გახსოვთ? აქ მცირე ნაწილია, რამდენიმე ადამიანი თვალში მაკლია, მაგრამ არა უშავს. ჩავალ პირველი უნის, მაინც ნახავ მაგათ. აბა თქვენიც, ახლა თქვენის ნებასთვით მეც დავნაყრდები. რა შეს მე? ჩემი ყავაც დაწყობილი, აი ხო ფეტას. აი, კარგი, აბა შევსვით. იქ რა დასახლება ხო არიცით? აი ახლა აი იქ მივალთ, აი იქ. იქიდან გადავხედა და უფრო კაი კადრებს შემოგთავაზებ ცოტა ხანი. ამ ახალგაზრდა ხალხს კიდე ერთხელ გადავუღოთ და მერე აი ნახეთ. ძალიან საინტერესო კადრია, ხარ ვიცი როგორ გამოჩნდება. აქ, მაგრამ ნახეთ, გეგონება რომ ხურულები არის ქვემოთ ხედის. აუცილებლად გადავიღებდა. მე ეს ადამიანი კიდე გადავიღოთ. აბა თა გამო და ეს იქნება მომავალი ვიდეო წიგნის გმირი. არ ვიცი ეს კიბე, ხედავთ? არ ვიცი სადაც ეს კიბე, მაგრამ დიდი სიამოვნებით დავყობოდი ახლა. დიდი სიამოვნებით. ჩავს კარგად. აი ხედავთ. აი ეს მინახავს უფრო დიდი და უფრო ლურჯი და მანე იქ თუ არ ხდები დირექტორის კაბინეტია და ესიც კი მაგ ვეფხისტყაოსნის ერთი სტროფი გადაწერილი. ხოლო აი ეგ აქ კიდე გაჩვენებთ რა ხდება და აი იქაც დიდი სიამოვნებით ავიდოდი. ეგ ხედავთ რა ხდება, კიბეები აქვს და რაღაცები ჩანს. რაღაც საბაგიროც უნდა იყოს. აი ნახეთ, იქ საბაგირო დღეს არ მუშაობს, რატო არ ვიცი, მაგრამ საბაგიროც არის და მაგასაც დიდი სიამოვნებით დავინახავდი. ახლა აგერ უკასას გაჩვენებ და დაგებ შედობებით, თუმცა ნახეთ, კითხულობ. ენგურის კაშხალი, ინდუსტრიული მემკვიდრეობის უმნიშვნელოვანესი ძეგლი. გადასახედი კათონები და საბერუ ხედით ხეობაზე. მე ეგეთ ამბებში ვართ ახლა. ზახანში გამოჩდებიან. აი ერთი, აი ხატვარ ხო გაცანით. აგაცანით. ანასტასია ქვია. გამოიხედე თინათი. ამას ვიაში ძალიან ძიგურად ხარით როგორ ჩანს. ესე ეკალათია და მადას არავი რამეა. მე თუ კითხავ ხეცა და გურულეს ნიდაზე რამენი არ ხდება ჩემი. მე ესეც გაჩვენებდა. ნახე რამდენი ეკალა და რაღაცებია. ხო არ მოკრიფოთ? სერემბერე, სერემბერე, ამში გამში კოჩკერე იცენგერე. არუსი რასია სიმღერა, მაგრამ კარგად ღერია და განსაკუთრებით კარგად ცეკვობდა. ბრალი მასწავლებელი ეს, აი ტაში რომელი დაუკრა. ორი ეს ადამიანი გამომჩა, ანასტასია. გამოიხედე ანასტასია, ჩვენ დაგაფიქსირო, აი გოგო. როგორი ნახე და ახლა ამ ზაღს დავაპორებ, რაღაცა კარგი ზაღლი ჩანს. საერთო ზაღლები კარგები არიან. აი ჩანჩქერთანს მოведით. ეს არ არის ჩემი პირველი შეხვედრა ამ ჩანჩქერთან, მაგრამ პირველად მაგრამ უნდა გადავიღოთ. ნახე რა სიცეია, სიგრძეა და ახლა ჩვენ აი ბოლომდე გაჩვენებ და მე იქნება რომ აი ტიტი ერთი პატარა ჩანჩქერია, ხედავთ?
იქაჩამშერი, აქაჩამშერი და აი ხოჟურნელი ვარსკვლავებიც აქ არიან უკვე, ნახეთ. ჰელო. ჰელო, გამარჯობათ, გამარჯობათ. გამარჯობათ, გამარჯობათ. არ უკვე, თუ როგორ? თუ სადა? ასეთი კარგი ხა. გამარჯობა. გამარჯობა. ბარენცეს. დავრავო? ბარენცეს. ბარენცეს, ალბათ მე მგონი ხარ. დაი აბა თურქეთი ახლა რამდენ ადამიანს გაახსენდა? ქართული თურქეთი ძველ ნაცნობებს შეულით და გადავიღებთ, აბა ნახოთ რა მოხდება. აბა თუ გვიცნოთ, გავიცნოთ, მაგრამ ეჭვით არ შეგეპაროთ, ლალი მასალებს ყველა ისნობს. დავიდა პირდაპირ და ჩვენს მიყვებით, მიყვებით, მიყვებით. გამარჯობა. აი როგორი შეხვედრა არის, როგორი შეხვედრა არის. გამარჯობა, გამარჯობა. ხედავთ რა ვიხდებ. ხო გახსოვთ? აი ახლა ჩვენ წავალთ იმ ადგილზე, სადაც ვა, ესენი მომყვებიან, ხო ხედავთ? ეს ხოჯორნელი ვარსკვლავები. ნახეთ, ნახეთ რა მაგარი ბავშვებია. წამოდი. ეს ადგილი აი ამ ადამიანმა აღმოაჩინა, აი ერიკმა. ხო აღმოაჩინა ეს ადგილი. აი ხა. იქ ჩვენ ავედით და გადავიღეთ სურათები, აა? მაგრამ ახლა რაღაცე ის არის. ხეტოტებია და ვერა ვარ, მაგრამ არავის. ეს ადგილი მაინც მოვინახულოთ. კარგი, წავიდეთ. და ვიდეოს გადაუღე. კადრში მოახვედროთ. ნახეთ. მოგლეთ, კარგი იყო. ხედავთ გზას. აი ბოლოში და იქიდან გამოვხედო, ახლა ვერ მოახერხე, პატა გზა უნდა მიდიოდეს ეს. ნახე რა ლამაზი კადრებია. ხო? აქ უკვე ესე იგი მისალმების ცერემონია დასრულებულია და ბატონი ახლა ეჯახში შევარდა. გოგახსოვთ, ახაც ნაყოფი ვარ. კარგად. ეკლესიას გოგახსოვთ, რომ გადავიღე იმასაც, მე გაჩვენე. მუხარო არის კიდე დიდი. ყველაფერი სასწრაფო, სასწრაფო და მომ. აი ხა, შევიდე. ხო, ლახამოლას. აჯერო სკოლაში შევარდა. იქ მისალმები გიყიდები მასწავლებლებს. აი, ხალი მასწავლებლის ყოფილი სკოლა. მაგრამ ისეთ შეგძლებ ახლა ახა ახასა დარჩენი და საერთოდ ადამიანი ძალიან ბევრია და ყველგან არის შევავდა ექსიკონი ახასა ჩვენი ბავშვებს სასკოლოს და სასკოლო ლიტერატურასაც ვაჩვენებ. აი მას, აი აი აკვედავთ შეხვედრას კოლეგების ეზო მასალებსაც ეს გავიცანე დილას, აი აი ოხედავ რა გორი კომპლიმენტი. გამარჯობა. აი ხარეთ. გამარჯობა. აი ხარეთ. ბავშვებიც მოვიდნენ. ახლა იქ ახლა კარგად არ, მაგრამ მე ფაზი გადავალო ეს. ხო. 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 ახლა შევდა რა ქერი მოგდო. აა, არა, მე გქონდა სამკეთ. არის.